Batumi სახელმწიფო უნივერსიტეტში მწერლისა და საზოგადო მოღვაწის მედიკოსის პუბლიცისტის მეცნიერებათა დოქტორის პროფესორ რამაზ სურმანიძის დაბადებისას 80 წლისთავისადმი მიძღვნილი საიუბილეო საღამო გაიმართა. უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში იუბილარის კოლეგები, მეგობრები, ჩოხოსანთა საზოგადოების წევრები, სასულიერო პირები და სტუდენტები შეიკრიბნენ. უნივერსიტეტის რექტორმა ალიოშა ბაკურიძემ საზოგადოებას რამაზ სურმანიძის ბიოგრაფია გააცნო იუბილარის სტუმრებმა სიმბოლური საჩუქრებით გადასცეს. რამაზ სურმანიძე არის არაერთი გამოცემის ავტორი, მან დააარსა ბათუმის სამედიცინო ეკოლოგიური ინსტიტუტი, არჩეულია მედიცინის მეცნიერებათა სამედიცინო ეკოლოგიისა და ფაზისის აკადემიების ნამდვილ წევრად. არის საქართველოს და აჭარის დამსახურებული ექიმი. პროფულად ვნობთავს, რომ ამდენი ხალხი შეწუხდა, საზოგადოება ყველა თითქმის და ცოტა გარკვეული სიმძიმეც არის, მაგრამ ამავე დროს არის პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე, რომ თუ რაიმე დღემდე გავაკეთეთ, მომავალში უკეთესი გავაკეთოთ და ვცდილობ, რომ მოასწრო როგორმე, მიუხედავად ხანდაზმულობის. საერთოდ, რა თქმა უნდა, სასიამოვნოა ყველაფერი ეს, რომ არ იკარგება ადამიანის მცირედიც გაკეთებული. რამაზ სურმანიძე არის გამორჩეული პიროვნება. ის, რა თქმა უნდა, პროფესიით ექიმი არის, მაგრამ მისი ნაშრომების 90% თითქმის ისტორიას ეხება. რამაზ სურმანიძე არის შესანიშნავი მკვლევარი და ისეთი მკვლევარი, რომელმაც ბევრი ახალი რამ შემოიტანა ქართულ ისტორიოგრაფიაში. ეს არის პიროვნება, რომელმაც ფაქტურად გააცოცხლა მთელი მეთვრამეტე, მესხრამეტე, მეოცე საუკუნის მივიწყებული ფურცლები, ძალიან ბევრი საინტერესო მასალები გამოაქვეყნა და საზოგადოებისათვის გახადა ცნობილი. ბატონი რამაზი გახლავთ ცნობილი, გამოჩენილი საზოგადო მოღვაწე, მეცნიერი, ისტორიკოსი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, წერალი, რომელსაც 2000-მდე პუბლიკაცია აქვს, აქედან 300-ზე გახლავთ სამეცნიერო ნაშრომი, ასე რომ მის მიერ განვლილი ცხოვრების გზა, სამაგალითოა თითოეული ჩვენთაგანისათვის, ჩვენი სტუდენტი ახალგაზრდობისათვის, მე მას ვუსურებ კიდევ ხანგრძლივ, ნაყოფიერ შემოქმედებით მოღვაწეობას.